ერთი ძალიან საინტერესო ჩემი ცხოვრების საინტერესო ნაწილები იყვნენ ჩემი კიკი და პეპი პუდელები. დავზარდეთ ჩემი ხელი და ძალიან დიდი სიყვარული დამანახეს რა და მე ახლა ოჯახში მიკვით რომ რატო ვაყავთ ცხოველი სახლში რა. მაგაც იმხელათ თვისებები აქვთ რომ ბავშვები როცა ცხოველებთან იზრდებიან ძალიან დადებითი თვისებები ყვებათ. ნეროზები მათ არა აქვთ, მე ადამიანებთან ძალიან კაი დამოკიდებულება და იმათ იმხელა სიყვარული აქვთ რა ბას აი ადამიანში მე ადამიანში ეგეთი სიყვარული რა. ერთგულება რა. ესე იგი ყველა წელს დაბადების დღეს ვხვდები ორთავეს რესტორანში. გარდა მაგისა აი იმდენი საინტერესო თვისებები ჰქონდათ და ძვირი ფორმით ჰქონდა მე კანტუზები გადატანილი და არც იმან მიშველა რა ქვია წავლება და ცხოვრება მიშველეს რა. იმხელა თვისებები ჰქონდათ ეს ნეროზები ჰქონდა მომეხსნა ერთად გვეძინა მე და იმდენი რამდენი მაქვს მოსახული ალბათ ერთი ორი დღე მომიწევს ეს რა ქვია საუბარი იმდენი კაი თვისებები მე ქუჩაში ერთად დავდიოდი ხოლმე საცავ გოდა შეხვედრა კიკი და პეპე მიმყავდა ზოგი ახლა 48 კაციანი ქელეხები გავუკეთე ორთავეს რა და ძალიან ახლა ვეღარ გადავიტარო რომ მოვიყვანო ცხოველი რა ყველა შეცინება ხომ ეს ხათაშურის ეგ ამბავი და ლაპარაკი არის ცოდენ თორე ჩემი იმათ ესმოდათ იმათ მემესო თვალებში უგებდი რა უნდა და იმდენი რაღაცა აი თვისებები ქონდა შეესმოდა რა მეურეს რაღაცას შევეტყოდი ერთხელ უთხარი მეთქი იქნებ საჭირო მომიტანო და კიკი ვამომიტანა თავისი პედიგრი დამიდო ჭამბეო